თარჯიმნებზე, იმასთან დაკავშირებით თემებზე და იმედი მაქვს. თარჯიმნები რამდენი გვაქვს? სამწუხაროდ შეგვიძლია გიპასუხოთ, თუ რამე სხვა იქნება თავისი თვალით, მოისმინონ თავისი ყურით და ჭირდება იმის გამოყენება, რა ახალი ნახეთ აქ, რა და სასახელო. დამოუკიდებლები განაგრძობენ ბრძოლას კოალიციური ძალების და უცხო ქვეყნის წარმომადგენლობების წინააღმდეგ. უფრო ინფორმაციის მოკრების მიზნით თუ რაიმე ინფორმაციის თამაში მოსასმენის საბჭოს. Very good to see you. Pleasure meeting you, sir. Good to meet you. Tim Radford. Tim, please, thank you. ჩვენ დღეს დავიწყეთ შეხვედრები ქაბულში ჩვენს ნაწილებთან, ასაულთან, რომელიც აქ არის განლაგებული. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებულია საქართველოსთვის, ჩვენი ქვეყნისთვის ყოველი დღე და ყოველი ქმედება, რომელსაც ჩვენი ბიჭები აქ ანხორციელებენ, თქვენ ვერ იპოვით ამ ვერავის ადამიანს სამხედროს, რომელიც უკიდურესად დადებითად არ საუბრობდეს ჩვენ სამხედროებზე, გენერალთან საუბრის დროსაც სწორედ ამაზე იყო საუბარი, რომ გამორჩეული, ერთ-ერთი საუკეთესო გამორჩეული სამხედრო მოსამსახურეები ყავს ქართულ სახელმწიფოს, ქართული კონტინგენტის სახით გამოგზავნილი ავღანეთში. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენები საქართველოს დროშას ისე ამაყად ატარებენ, როგორც ჩვენს ქვეყანას ეკადრება და ამითი ბუნებრივია, რომ საქართველოს მომავალს კიდევ უფრო მეტ პერსპექტივებს აძლევს. ავღანეთში მტკიცე მხარდაჭერის მისიის მთავარ შტაბ-ბინაში გვიწვიეს საქართველოს თავდაცვის მინისტრი თინათინ ხიდაშელი. მოხდა პირად შემადგენლობებთან შეხვედრა, თავდაცვის მინისტრმა მოისმინა პირად შემადგენლობისგან არსებული პრობლემები. შემდგომ მოხდა თავდაცვის მინისტრზე გაცნობა საინფორმაციო ბრიფინგის, თუ რა ამოცანები ამოცანა გვაქვს დაკისრებული ასეულს კონკრეტულად ავღანეთში.